ჩემი, როგორც ხელოვანის ცხოვრების განუყოფელ ნაწილს წარმოადგენს განმარტოებით მოგზაურობა, რომელიც აუცილებლად იწყება გამთენიას, 3 საათიდან. ეს არის ყველაზე ინტიმური მომენტი საკუთარ თავთან დიალოგის, სიჩუმის მოსმენის და ერთგვარი განწმენდის. აქ როცა მოვდივარ, სულ ჯალალედინ რუმის სიტყვები მახსენდება. რადგან ვირჩია იმ ადგილზე ყოფნა, რომლის გარედან დანახვასაც ვერ მოახერხებ. ესეთ განყანებულ ლანდშაფტებში მოგზაურობა მიზნად არ ისახავს ინსპირაციის ძიებას. პირიქით, ეს უკვე განცდილი და დამუშავებული თემებისა თუ იდეების განხორციელების მხოლოდ დამხმარე საშუალებას წარმოადგენს. ვიზუალური მასალის შეგროვებაა, რომელსაც უმეტეს შემთხვევაში არასოდეს ვიყენებ, ან ვხატავ პირდაპირ კოპირებით. ლანდშაფტური გამოსახულება ჩემი სამეტყველო ენაა, როგორც მეთოდი, და არასოდეს წარმოადგენს რომელიმე ადგილის პორტრეტს. ის უბრალოდ მატერია, რომლის გამოსახულებაც ყველაზე ახლოსაა ჩემს განცდებთან, იდეებთან თუ ფიქრებთან. რთულია პეიზაჟის ხელოვნებაში გამოყენება, თუნდაც იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჟანრს თავისი საინტერესო და თვითმყოფადი ისტორია აქვს უკვე. ზუსტად ეს წარმოადგენს სირთულეს, ტრანსფორმირება გაუკეთო პეიზაჟს ისე, რომ ჟანრის ჩარჩოში არ მოგაქციოს და ჩაქტოვოს მის პეიზაჟურობაში. ხანდახან გამორიცხვის მეთოდით მუშაობ, ვაკეთებ აკადემიური მიდგომით ნამუშევარს და შემდეგ ეს ტრადიციული მიდგომა მკარნახობს გზას, თუ როგორ უნდა დაუკარგო ჟანრულობა პეიზაჟს და ვაქციო მეტაფორად.